საახალწლო სამზადისი შიდა ქართლში რეგიონში სადღესასწაულო განათებების მონტაჟი იწყება. კორეა ერთ-ერთი პირველია რეგიონში, სადაც ნაძვისხის მოწყობის სამუშაოები უკვე მიმდინარეობს. როდის მოირთვება შიდა ქართლის ქალაქების საახალწლო და რამდენი დაუჯდება ბიუჯეტს მამლის წელთან შეხვედრა? ნახეთ ჩოთა სადაღაშვილის სიუჟეტი. შიდა ქართლში წინა საახალწლო მზადება აქტიურ ფაზაში შედის. ახალწლამდე 18 დღით ადრე სამუშაოები იწყება ხაშურის მუნიციპალიტეტში. ქალაქში საახალწლო განათება დამონტაჟდება რუსთაველის, აღმაშენებლის და თამარ მეფის ქუჩებზე. ნაძვისხე კი ხაშურის მსგავსად სურამშიც დაიდგმება. დაგეგმილია საახალწლო კონცერტიც. ნებიან მოწვეული მომღერლები თბილისიდან, იქნება ადგილობრივი ბენდი, იქნება მოწვეული ბენდი მეორე, რომელიც შეასრულებს სხვადასხვა თანამედროვე თავერებს. განთავსდება დაბა სურამში ასევე ნაძვისხე, ასევე ქალაქ ხაშურის განთავსდება ნაძვისხე, რომელიც მორთული იქნება შესაბამისი ატრიბუტით, ასე ვთქვათ, საახალწლო განათებებით და რავი, ასე ვთქვათ, ხაშურის მუნიციპალიტეტი მომზადებული ხდება საახალწლო გარემო შეიქმნება. ხაშურის მსგავსად წინა საახალწლო მზადება დაწყებულია გორში. ქალაქის ცენტრალურ მოედანზე უკვე მიმდინარეობს ნაძვისხის მოწყობის სამუშაოები. ქალაქში ორ დღეში დაიწყება საახალწლო განათებების დამონტაჟებაც. საახალწლო ღონისძიებების დაგეგმვაზე კი მუშაობა ამდრომდე მიმდინარეობს. ქალაქში ნაძვისხის, რომლის სიმაღლე 20 მეტრია, შეძენილი გვაქვს ახალი მანათობელი ფიგურები, რომელიც ახლა შევიძინეთ და უფრო ლამაზად იქნება მორთული ვიდრე გასულ წლებში. ამის გარდა მთელ ქალაქს ვაურთავთ ამ განათებებით. ახალ 2017 წელთან შესახვედრად სამზადისი დაიწყეს კასპშიც. კოსტავას და სააკაძის ქუჩებზე სადღესასწაულო ნათურებს ამონტაჟებენ. იგეგმება საახალწლო კონცერტიც. უნდა მოერთვას ქალაქები, ნაძვისხი უნდა დაედგას. პლუს ამას არის სადღესასწაულო 3 და 4 იანვარამდე, როგორც ვიცი, კულტურის სახლში დაედგება საახალწლო ნაძვისხი, იქაც იქნება ცალკე საჩუქრები და ცალკე ღონისძიებები. საახალწლო მზადება ჯერ არ დაწყებულა ქარელის მუნიციპალიტეტში, თუმცა სადღესასწაულო განათებები აქაც უახლოეს მომავალში დამონტაჟდება. ადმინისტრაციული შენობის წინ კი ნაძვისხეს განათავსებენ. 31 დეკემბრის ღამეს კი ქარელელებს საახალწლო განწყობას ადგილობრივი შემსრულებლები შეუქმნიან. ახლოს დღეებში დაიწყება ქალაქის მორთვა, საახალწლო დაიგმება ნაძვისხი ადმინისტრაციული შენობის წინ. საბავშვო ბაღებში იგეგმება საბავშვო ბაღის ყველა აღსაზრდელს გადაეცემა სასაჩუქრე პაკეტი. საახალწლო იგეგმება კონცერტის ჩატარება ადგილობრივი ძალებით ახალი წლის ღამეს და შესაბამისად აღნიშნულ დამღონისძიებებში 7000 ლარია გათვალისწინებული ქარელის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტით. საახალწლო სამზადისი შიდა ქართლის რეგიონში 25 დეკემბრამდე უნდა დასრულდეს. მამლის წელთან შესახვედრად ხაშურის ბიუჯეტიდან 30000 ლარი დაიხარჯება. 25000 ლარი მოხმარდება გორელების საახალწლო განწყობას. კასპელებისას 20000, ხოლო ქარელის 7000.